Ramolo dinidam tavari motxonebi aks amomrchevels partiebis mimart, romelia is saketxebi, romelzets pasuxebis mosmena shida kartshi mtsxovreb mokhalakhebs, archivnebshi monatsile politikuri subyektebis gansurt temaze TV monitoringma imushava. Dausvavde kitkhvas რას გააკეთებდეთ სახელმწიფოსთვის? მოხდებოდა თუ არა წინსვლა, ყველაფრის შეცვლა, ევროპის კესვლა? თქვენო პარლამენტში მოხდებით. რას გააკეთებთ აი ხალხის გულისთვის? ეს მკითხების მხოლოდ ნაწილია, რაც შიდა ქართლის რეგიონში მცხოვრებ მოქალაქეებს იმ ადამიანებთან აქვთ, რომლებსაც ხალხის მხარდაჭერით ქვეყნის მთავარ საკანონმდებლო ორგანოში მოხვედრას ურთ. მოქალაქეებს აინტერესებთ, რა გეგმა აქვთ მშვიდობისა და სტაბილურობის შესანარჩუნებლად ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნებაზე, ინფრასტრუქტურული, სოციალური და ეკონომიკური პრობლემების მოსაგვარებლად, ქვეყნის და საქართველოს მოქალაქეების გადინების შეჩერებაზე და საკუთარი ხალხის სამშობლოში დაბრუნებაზე. იქნება მშვიდობა, როცა თქვენ პარლამენტში მობრძანდებით? აი ეგ არის ყველაზე საინტერესო. შეუძლიათ პენსიონერებს დაეხმარონ ცოტა მინიმუმით? აი რას გულისხმობთ, რა დახმარება? ფინანსურად შეღავათიებით რომ იყოს კიდევ და კიდევ. მაქვს ის საკითხავი, რომ ხალხი იყო მშვიდობინად იცხოვრონ. აი ეს არის მთავარი და მერე ყველაფერი სტაბილურად განვითარდება. თუ ომია, ყველაფერი დაინგრევა. რამდენად ითვალისწინებთ თქვენ ქართულ მენტალობას? უფრო დეტალურად რომ გითხრათ, აი რას გულისხმობს? იმას, რომ რამდენად ითვალისწინებენ ისინი თითოეული ქართველის ღირებულებებს. რა გეგმა აქვთ შემუშავებული იმისთვის, რომ ჩამოიყვანონ ემიგრანტები და ან კიდე აქ მყოფები არ გაიქცნენ ქვეყნიდან? აი ამ პასუხზე ხო უნდა გაგვცემ პასუხი ამ კითხვაზე. კითხვა მექნება სულაფერი, როგორ გვექნება და წინსვლა როგორ გვექნება განვითარებისთვის რა, აი მაგალითად პროდუქტია თუ ხელფასია თუ პენსია თუ რაღაც არის და იმის მიხედვით ვიტყვი, რომ ღირსეული ადამიანი იქნება, ვინც პარლამენტში მოხვდება. როგორ მოაგვარებდით ხალხის დღევანდელ პირობებს? რას გულისხმობთ, რა პრობლემები არის? პრობლემა ცხოვრების პირობების გაუმჯობესება, სოციალური მდგომარეობის გაუარესების მდგომარეობის გამომწორება და საერთოდ მშვიდობის ურთიერთობის დამყარება ყველა ობიექტზე. ოპოზიციას მოსახლეობის კითხვების ნაწილზე კონკრეტული პასუხის გაცემა უჭირს, თუმცა აცხადებენ, რომ თუ ხელისუფლებაში მოსვლის შანსი მიეცემათ, ზადარიან ხალხის პრობლემების მოგვარებაზე იზრუნონ. კვირის მთავარ მონიტორინგში კოალიცია ცვლილებებისთვის წარმომადგენელი ამბობს, რომ ქვეყნის ბიუჯეტით მოსახლეობის საჭიროებების დაკმაყოფილება პენსიებისა და ხელფასების ზრდის კუთხით შესაძლებელია. ქვეყანაში არსებული ფულადის ახსრების სწორი განკარგვა მოგვცემს იმის საშუალებას, რომ ღირსეული პენსია და ღირსეული საშუალებები, არა მარტო პენსია, ხელფასები ღირსეულია. დათვლილი გაქვს დაუშვათ თქვენს კოალიციას? მე არა, კონკრეტულია იმ თანხების საკითხში, ეკონომიკური მიმართულების ესეთი სპეციფიურ საკითხებში ვერ მივცემ თავისუფლებას ზუსტი ციფრები დღესაუბროთ, ამისათვის ალბათ უფრო სხვა პერსონები გამოგადგებათ. რაც ნაკლებად გვეყოლება სოციალურად დასახმარებელი ადამიანი ქვეყანაში, ეს ჩვენი ქვეყნის სიძლიერეზე იმეტყველებს და სწორ პოლიტიკაზე და სწორედ აქეთკენ უნდა წარიმართოს მთელი ძალისხმევა ფულის, ქვეყანაში მოძრავი ფულის სწორი წარმართო. პირველ რიგში ეს უნდა მოხდეს ბიუჯეტში და შემდეგ ბიუჯეტიდან განიკარგოს ზუსტი დანიშნულებით და მიმართულებით. პენსიების ზრდა და მშვიდობის შენარჩუნება ხელისუფლებისთვის მთავარი პასუხია იმ კითხვებზე, რაც მოსახლეობას აწუხებს. თამარ მურალოვა ოპოზიციური პარტიების დაპირებებსაც გამოეხმაურა და თქვა, რომ პენსიების კოლოსალური გაზრდა ტყუილი დაპირება, რადგან ბიუჯეტს ამის შესაძლებლობა არ აქვს. მურალოვა დაზენს, რომ მომავალი წლიდან ხელისუფლებას სიღარიბის დაძლევის უკეთესი გეგმა აქვს. თუ არ იქნება მშვიდობა, ვერ განვითარდება ქვეყანა, ვერ განვითარდება ეკონომიკა და ვერც ერთი ოჯახი წინ ვერ წავა. ისე რომ ყველაზე მთავარი არის მშვიდობა და ჩვენი ქვეყნის უმთავრესი გამოწვევა, ჩვენი ხელისუფლების უმთავრესი გამოწვევა სწორედ არის ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი უნდა მოხდეს მშვიდობიანი გზით, ჩვენი დევნილი მოსახლეობის დაბრუნება საკუთარ ადგილებზე
და ყველა მხრივ, ყველა მხრივ ეს უნდა განვითარდეს მშვიდობიანი გზით. ძალიან გამიხარდებოდა თუ 1000 კერა 2000 ლარი იქნებოდა პენსია, მაგრამ რა თქმა უნდა ყველაფერს ხო, ყველაფერს თვალებს ხო უნდა შევხედოთ სიმარეს, რა თქმა უნდა ტყუილი. ის რაც შეუძლებელია, ხო ეხლა მე რო დაპირება გავცერო 1000 ლარი, ეს არის ტყუილი. ეს არის შეუძლებელი, რადგან ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტი, რაც ჩვენ გვაქვს დღესდღეობით, ამას ვერ შეძლებს და ნურავინ უნდა იჯერებს ამას, რომ დაუშვათ რომელიმე სხვა პარტიის მოსვლის შემთხვევაში ხელისუფლებაში, რომ პენსიები გაორმაგდება კი არა გასამაგდება. ეს არის ტყუილი. თუმცა ხელისუფლების მხრიდან აუცილებლად მომავალ წელს იქნება პენსიების ზრდა. კიდევ ვიძახი, რაც მეტი იქნება ჩვენი ეკონომიკური წინსვლა და ზრდა, რა თქმა უნდა უფრო მეტი საშუალება იქნება პენსიების ზრდისა. მოსახლეობის კითხვებზე პასუხის გაცემა მხოლოდ ქართულ მოწნებამ და კოალიცია ცვლილებებისთვის შეძლა. ჩვენი დიდი მცდელობის მიუხედავად TV მონიტორინგის საარჩევნო ეთერისთვის განკუთვნილი დრო სხვა არცერთმა პარტიამ არ გამოიყენა. შესაბამისად დამომრჩევლისთვის უცნობი დარჩა იმ ძირითადი პრობლემების გადაჭრის გეგმა, რაც მათ აწუხებთ.